წარმატებით დაძლიეთ 8 კვირიანი მომზადების პროგრამა და სამინისტროს თავაზობს თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს. გისურვებთ, რომ ვემსახურები საქართველოს. ვემსახურები საქართველოს. გავიარეთ BCT კურსი. ამ კურსს გავდიოდით 8 კვირის განმავლობაში. BCT კურსზე ნებაყოფლობით ვარ წამოსული, რადგან თვლი, რომ მე და ყველა ახალგაზრდა მამაკაცი ვალდებულია, რომ ემსახუროს თავის სამშობლოს. სამომავლოდ, რაც გვაქვს დარჩენილი პერიოდი, რომელიც უნდა მოვიყიდოთ სავალდებულო გავიაროთ კურსი. შევისწავლეთ უფრო მეტად, უფრო გამოცდილებას მივიღებთ, ასე ვთქვათ, როგორც მედიცინაში, როგორც საბრძოლო გადაადგილებებში. სამომავლოდ კიდევ ეს ყველაფერი დარწმუნებული ვარ, რომ გამოგვადგება პირად ცხოვრებაშიც, ასევე უფრო მეტი მოტივაცია იქნება თავდაცვის ძალებში გაწევრიანების. ვარ ძალიან აღფრთოვანებულები, ჩვენი მოლოდინები გამართლდა, რომ ეს იქნებოდა ძალიან ღირებული, ძალიან ფასეული. სამომავლოდ მის ცხოვრებაში ეს საფუძველი იქნება იმისათვის, რომ ღირსეულად, პროფესიონალურად ემსახუროს ქვეყანას, სამშობლოს. ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო სამხედრო ნაწილს, ხელმძღვანელობას. ღონისძიებას წინ უძღოდა 8კვირიანი საწყისი საბრძოლო მომზადების პროგრამა, სადაც რეკრუტებმა შეისწავლეს სხვადასხვა დისციპლინები. ფიცის დადების შემდეგ ეს რეკრუტები გადადანაწილდებიან წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის, ლოჯისტიკის და ავიაციის სარდლობის სხვადასხვა ქვედანაყოფებში და გაივლიან წვევანდელთა ეროვნულ სამხედრო სამსახურს.